საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ამ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრებთ სიდიდეებს შორის დამოკიდებულებებზე. Კერძოდ, ჩვენი გაკვეთილის თემა შეფარდება პროპორცია. Სიდიდეთა შედარება შეიძლება მათი შეფარდებითაც. Აი, მოვიყვანოთ ასეთი მაგალითი. თქვათ, სკოლაში 96 ვაჟია. Და 100 გოგონა. 100 გოგონა. Tu 96-ს შევაფარდებთ 100-თან, ანუ განვიხილავთ 96-ის 100-ზე განახობს. Ეს შეიძლება ასედაც დავწეროთ. 96 100-ი, ან 10 წილადის სახით 0.96 100-ი. Მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვაჟების რაოდენობა არის გოგონების რაოდენობის 96 100-ი ნაწილი. Თუ პირიქით განვიხილავთ 100 შეფარდებული 96-თან და ამ განაყოფს ვიპოვით, მაშინ ჩვენ ვიტყვით, თუ რამდენჯერ მეტია გოგონების რაოდენობა ვაჟების რაოდენობაზე. Მოვიყვანოთ სხვა მაგალითი. Ვთქვათ, გვაქვს ორი მონაკვეთი. Აი ეს მონაკვეთი და მეორე, დაუშვათ აი ამ ზომის მონაკვეთი. დაუშვათ, რომ სიგრძის რაიმე ერთეული პირველ მონაკვეთში თავსდება, ნახოთ, 1, 2, 3, 5-ჯერ. Маш აი ამ მონაკვეთში სიგრძის აი ეს ერთეული და მიჩნეულია ეს მონაკვეთი თავსდება 5-ჯერ. Აი მეორეში კი დაუშვათ, ის თავსდება 3-ჯერ. Იგივე ზომა, გულისხმობ, იგივე ზომის ერთეული აი ამ მონაკვეთში დაუშვათ, რა თქმა უნდა, ხელით შესრულებული ნახაზი სრულ სიზუსტეს, რა თქმა უნდა, ვერ მივახცევთ, არათუ ხელით ასევე სახაზავითაც კი სრულ სიზუსტეზე პრეტენზია, რა თქმა უნდა, არ უნდა გქონდეს, მაშ ასე ჩავთვალოთ, რომ აქ ხუთი ერთეულია, ამ მონაკვეთში კი 3 ერთეულია. Машин თუ შევაფარდებთ 5 3-თან, აი ეს შეფარდება გვიჩვენებს, თუ რამდენჯერ მეტია ამ მონაკვეთის სიგრძე ამ მონაკვეთის სიგრძეზე. Თუ პირიქით განვიხილავთ 3-ის შეფარდებას 5-თან, ეს გვიჩვენებს, თუ რა ნაწილია აი ეს მონაკვეთი ამ მონაკვეთისა. Ამჯერად განვიხილოთ, დაუშვათ ფართობთა შეფარდება. Თქვათ, რაღაც პირველი ბაღი დავარქვათ, პირველი ბაღის ფართობი არის, ფართობი არის 140 ჰექტარი. მეორე ბაღის ფართობი, მეორე ბაღი, მოკლედ ჩავწეროთ ფართობს, ვიგულისხმებთ, თქვათ არის 210 ჰექტარი. Თუ შევაფარდებთ ისევე როგორც წინა მაგალითებში 140-210-თან, ჩვენ ვიტყვით, რომ პირველი ბაღის ფართობი არის მეორე ბაღის ფართობის 140-210-ი ნაწილი. Თუ ამ წილად შევკვეცავთ 70-ზე, მივიღებთ 2/3. Маш პირველი ბაღის ფართობი შეადგენს მეორე ბაღის ფართობის 2/3 ნაწილს. Ჩვენ განვიხილეთ ისეთი მაგალითები, სადაც ერთმანეთთან ვაფარდებდით ერთ და იგივე სიდიდეებს, ერთი და იგივე სახის სიდიდეებს, ანუ სიგრძეს სიგრძესთან, ფართობი ფართობთან. Ამ შემთხვევაში განვიხილოთ სხვადასხვაგვარი სიდიდეთა, სხვადასხვაგვარი სიდიდეთა შეფარდება. Აი მაგალითად, დაუშვათ, მოსწავლეს შეუძლია 3 წუთში აკრიფოს 3 წუთში აკრიფოს 315 სიტყვა.
Mașin samas tutmeti, samze ganahopi, anu shepardeba, samas tutmeti mesamedi. Gvichueneps esaris, viangarishotes, ritsuiaris, ashuti. Aies ashuti gvichueneps, rom musaules, ertzutshi sheuzlia, aiamdeni sitwa, ertzutshi. Sitwa tutshi. Anu, ჩვენ ამ შემთხვევაში მოსწავლის მუშაობის სიჩქარე განსაზღვრეთ, მას შეუძლია აკრიფოს 105 სიტყვა წუთში. Კიდევ ერთი მაგალითი მოვიყვანოთ შეფარდების. Დაუშვათ სპორტსმენი მიღებს 800 მეტრიან დისტანციაზე. Მაშინ 800 მეტრი უნდა გაირბინოს. დაიროდესაც სპორტსმენმა დაასრულა გაირბინა ეს დისტანცია, ტაბლომ აჩვენა. Რაც იმას ნიშნავს, რომ სპორტსმენმა ეს მანძილი გაირბინა ერთ წუთში და 56.24 წამში. Ჩვენ გვინდა განვიხილოთ შეფარდება. Მანძილი შევაფარდოთ დროსთან, ანუ რა დროშიც მოხდა ამ მანძილის გარბენა. Ამისათვის პირველ რიგში ერთი წუთი და აი ეს 56.24 წამი გადავიყვანოთ წამებში. Ერთი წუთი, ვიცით არის 60 წამი, ამიტომ 60 წამს დავამატოთ 56.24 წამი. ჯამი არის 116.24 წამი. Თუ განვიხილავთ შეფარდებას 800 განაყოფი, ანუ რაც იგივე შეფარდება, 800 შეფარდებული 116.24-თან აქ გამოთვლა შეგვიძლია მიახლოებით ვაწარმოოთ. Ანუ 116.24-ის ნაცვლად ჩვენ ავიღოთ რიცხვი 100. 800 შევაფარდოთ 100-თან. Განაყოფი არის 8 და მეტრი წამში. Ანუ ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ, ჩვენ ხომ უფრო მცირე რიცხვი ავიღეთ, ვიდრე სინამდვილეში მოხდა ამ მანძილის გარბენა. Და რადგან უფრო მცირე რიცხვი ავიღეთ, ცხადია განაყოფი უფრო დიდი მივიღეთ, ვიდრე ის სინამდვილეში უნდა ყოფილიყო. Ანუ გამოდის, რომ სპორტსმენის მოძრაობის სირბილის სიჩქარე არის 8 მეტრ წამში, ამაზე ცირეთი ნაკლები რიცხვი, უფრო ცირენ სიდიდე 8-ზე ნაკლები უნდა იყოს ეს სიჩქარე. Ჩვენ შეგვიძლია ის კალკულატორის დახმარებით გამოთვალოთ და უფრო შედარებით ზუსტი მნიშვნელობა ვიანგარიშოთ. Ანუ 800 შევაფარდოთ 116.24-თან და ტოლია, მიახლოებით მნიშვნელობას მივიღებთ, ავკრიფოთ კალკულატორზე ეს მაჩვენებლები. 800 გავყოთ 116.24-ზე და აი კალკულატორი გვაჩვენებს 6.882, მე ის დავამრგვალე უკვე და თუ კიდევ დავამრგვალებ მეათე დამდე სიზუსტით მივიღებ 6.9-ს, ანუ აი მისი სიჩქარე მიახლოებითი მეტრი წამში. Მას ჩვენ განვიხილეთ სხვადასხვა მაგალითი სიდიდეთა შეფარდების. Ამჯერად განვიხილოთ ორი ისეთი შეფარდება, როცა განაყოფები ტოლია. Აი ავიღოთ, დაუშვათ 12.13 ტოლია, განვიხილოთ დაუშვათ 20.15-ის. Ჩვენ ხედავთ, რომ ეს ორი განაყოფი ტოლია, რადგან 12.3-ზე გაყოფით მიიღება 4, 20.5-ზე გაყოფით ასევე მიიღება 4. Აი ასეთ ტოლობას, სწორედ აი ეს ტოლობა არის პროპორცია, აი ჩვენი გაკვეთილის თემა. პროპორცია, ჩვენ დავწერეთ უკვე პროპორცია. Მაშინ რა არის პროპორცია? განსაზღვროთ ზოგადად. Თუ გვაქვს მოცემული ორი წილადი A შეფარდებული B-სთან და მეორე C შეფარდებული D-სთან. ვგულისხმობთ, რომ B არ უდრის ნულს და D-ც არ უდრის ნულს. Tu ești ori ganahopi, a șepardebuli bestan,
Da, ce șepardebuli destan ertmanetis tolia, soret aiam tolobas, vuzodept proporțias. Ce șepardebuli destan. Atkvenicit rom ai ეს toluba, ჩვენ შეგვიძლია ამ სახითაც გადავწეროთ, a gavqot b-ze tolia, c gavqot d-ze. Proporțiis წევრებს შესაბამისად სახელები აქვს, აი a და d აი ამ წევრებს ქვია პროპორციის კიდურა წევრები, ხოლო b და c-ს ვუწოდებთ შუა წევრებს. Mai ștavi maxorot, rocaseti ce anadzeriguaus. Kidura zeurebia A da D, șua zeurebia B da C. Am gerat, muvihuanot, ramdenime magaliti, sada ჩვენ შევამოწმებთ, gana hopebis toluba, și armuat genstuara proporția. Ramdenime magaliti, muvihuanot. Schragau hot samze, pirueli magaliti. Zhra gavqot samze tolia. Nuli mteli sami miatedi, gavqot ertze. Meore, sami gavqot nul mtelsa da ert miatedze, tolia. Samoci gavqot orze. Mesame magaliti. Ormuzat eksmeti gavqot shvitze, tolia. Ერთი გავყოთ ერთ მეოთხედზე. Შვიდ მეოთხე მაგალითი, შვიდი გავყოთ. Ან შევაფარდოთ წილადის ფორმა მიცეთ ამ შემთხვევაში სახე წილადის. Შვიდი შეფარდებული ათთან ტოლია ნული მთელი, შვიდი მეათედი შეფარდებული ნულ მთელ ერთ მეასეთთან და ბოლოს მეხუთე მაგალითი. Ერთი მთელი რვა მეათედი შეფარდებული ნულ მთელსა და ერთ მეასეთთან, ტოლია 360 შეფარდებული ორთან. Თითოეულ შემთხვევაში, ესე იგი, ჩვენი ამოცანაა, შევამოწმოთ, არის თუ არა თითოეული ეს ტოლობა პროპორცია. Ეს კი ნიშნავს, შევამოწმოთ, სწორია თუ არა თითოეული ეს ტოლობა. Პირველ შემთხვევაში, 9 გავყოთ 3-ზე არის 3 და 0.3-ით თუ გავყოთ 1-ზე, რა თქმა უნდა, არის ნული მთელი სამი მეათედი და როგორც ხედავთ, ეს არ არის პროპორცია. Მაშ კითხვა მე ზეპირად ჩამოვაყალიბე, ანუ ვამოწმებთ არის თუ არ არის და რადგან არ არის, მე ფრჩხილებში პასუხს მიუწერ, რომ ეს ტოლობა არ არის პროპორცია. Შევამოწმოთ, ნახოთ შემდეგი მაგალითი. Სამის გაყოფა 0.1-ზე, თქვენ იცით, ეს ნიშნავს იგივე 30-ის 1-ზე გაყოფას, შედეგი არის 30 და 60-ის 2-ზე გაყოფით, ისევ, მაშ 60 გავყოთ 2-ზე არის 30 და როგორც ხედავთ, ეს არის სწორი ტოლობა, ანუ ამ შემთხვევაში ეს არის პროპორცია. Შემდეგი მაგალითი 56-7-ზე გაყოფით, ჩვენ ვიღებთ 8-ს და აქვე დავწეროთ უდრის თუ არ უდრის. 1-ის 1/4-ზე გაყოფა არის 1-ის გამრავლება 4-ზე, ჩვენ ვიღებთ 4-ს და რა თქმა უნდა, მცდარი ტოლობა, მაშ ეს ტოლობა არ არის. Არა დავწეროთ ასე პირდაპირ, რომ ეს არაა პროპორცია. 7-ის 10-ზე გაყოფა, ჩვენ ის შეგვიძლია 10-ილადის სახით ჩავწეროთ, ეს არის 0.7-მეათედი. Და ვნახოთ, რამდენად სწორია ეს ტოლობა. 0.7-მეათედის 0.1-მეასეთზე გაყოფით, თქვენ იცით, გამყოფში მძიმე ორ ნიშანზე თუ გადავიტანეთ, გასაყოფშიც ორ ნიშანზე გადავიტანთ მარჯვნივ, ანუ ასჯერ ვადიდებთ გასაყოფს და გამყოფს. შედეგი მიიღება 60. Რა თქმა უნდა, ეს მცდარი ტოლობა და დავადგენთ, რომ ეს ტოლობაც არ არის პროპორცია. Და ბოლოს, აი ეს მაგალითი, აქაც გაყოფის შედეგი ჩვენ გვექნება 18. Ვაცხოვოთ, 180 გაიყოფა ორ ნიშანზე გადავა მძიმე, 180 გაიყოფა ამ შემთხვევაში 1-ზე, ეს კი 180-ია და მარჯვენა მხარესაც 360-ის 2-ზე გაყოფის შედეგიც არის 160. Დიახ, 360-ის 2-ზე გაყოფით მიიღება 180, ანუ როგორც ხედავთ, მარცხენა მხარეს განაყოფი იგივეა რაც მარჯვენა მხარეს განაყოფი. Ეს კი ნიშნავს, რომ ეს არის პროპორცია. Მას ჩვენი მაგალითებიდან ორი მაგალითი გვაქვს ისეთი, რომელიც შეადგენს პროპორციას. Აი ეს შეადგენს პროპორციას,
amuhaza. Da, este zăușalut tânărcieni, ceun ucoi agar gua interesips. Da, acas ceun mi-mi retrom, este canagopit aris proporția. Როგორც ხედავთ, პროპორცია არის თუ არა, ჩვენ ამას ვამოწმებდით, ვასრულებდით გაყოფას და თუ ტოლობა სწორია, დავადგინეთ, რომ ნამდვილად აი ესეც პროპორცია და ესეც პროპორცია. Მაგრამ ტოლობა არის თუ არა პროპორცია, ჩვენ შეგვიძლია შევასრულოთ გაცილებით უფრო მარტივად. Თუ ჩვენ ასეთ კანონზომიერებას დავადგენთ. Მე უფრო მარტივ მაგალითს მოვიყვან. Აი მაგალითად, 2 მესამედი არის ტოლი, ვთქვათ, 4/6-ის. Ეს ტოლობა არის პროპორცია. Da, რადგან ეს ტოლობა დაუკვირდით აი ამ მომენტს, 2 კიდურა წევრები, აი 2 და 6 გადავამრავლოთ, ვიღებთ 12. Შუა წევრების გამრავლება 3 ჯერ 4, ასევე ვიღებთ 12. მოვიყვანოთ სხვა მაგალითი პროპორციის. 10-ის 2-თან შეფარდება არის 5-ის ტოლი. Ასევე 5-ს მივიღებთ, თუ მაგალითად 20 გავყოფთ 4-ზე. Ასე რომ ეს ტოლობა არის პროპორცია. 2-ვე განაყოფი გვაძლევს 5-ს. ვნახოთ კიდურა წევრების ნამრავლი 10 ჯერ 4 არის 40, ასევე 2 ჯერ 20-იც არის 40. Маш კანონზომიერება შევნიშნეთ კიდურა წევრების ნამრავლი უდრის შუა წევრების ნამრავლს. Ჩვენ ეს შემოწმებული გვაქვს ეს მაგალითები და ამ შემთხვევაშიც 3 ჯერ 2 6-ია, ასევე 6 გვაძლევს 0.1-ის და 60-ის ნამრავლიც. Ამ შემთხვევაშიც 2 ჯერ 1.8-ი, ეს არის 3.6-ი და 3.6-ს გვაძლევს აი შუა წევრების ნამრავლიც. Მაშ შემოწმება არის თუ არა ესა თუ ის 2 განაყოფის ტოლობა პროპორცია, ჩვენ შეგვიძლია პროპორციის ძირითადი თვისების გამოყენებით, რომელსაც ერთხელ კიდევ ჩამოვაყალიბებთ ამჯერად ზოგადად. Თუ გვაქვს პროპორცია A შეფარდებული B-სთან ტოლია. C შეფარდებული D-სთან ამ 2 წილადის ტოლობა თუ არის პროპორცია, ცხადია გულისხმობთ, რომ B არ უდრის 0-ს, D არ უდრის 0-ს, ამ შემთხვევაში კიდურა წევრების ნამრავლი A გავამრავლოთ D-ზე, ტოლია, B გავამრავლოთ C-ზე. Გაკვეთილი დასრულდა. Ამ გაკვეთილზე ჩვენ განსაზღვრეთ პროპორცია, ასევე განსაზღვრეთ კიდურა წევრები, შუა წევრები. Გავეცანით პროპორციის ძირითად თვისებას. Მომავალ გაკვეთილზე ჩვენ ისევ გავაგრძელებთ პროპორციაზე მუშაობას. Გისურვებთ წარმატებებს.